საქართველოს პარლამენტის ნდობის ჯგუფმა ირაკლი ხარიბაშვილს მოუსმინა თავდაცვის მინისტრმა დახურულ ფორმატში გამართულ შეხვედრაზე ნდობის ჯგუფის წევრებს. უწყების მიერ 2020 წელს განხორციელებული საიდუმლო საქმიანობისა და სპეციალური პროგრამების შესახებ ანგარიში წარუდგინა. თავდაცვის მინისტრმა ნდობის ჯგუფის წევრებთან სხდომაზე ასევე უწყების შიგნით მიმდინარე რეფორმებსა და არსებულ საფრთხეებზე იმსჯელა. დღეს ქონდა ჩვენ ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა ნდობის ჯგუფის ფორმატში, ჩვენ წარვადგინეთ დეტალური ინფორმაცია ჩვენს მიერ გაწეული საქმიანობის შესახებ, მათ შორის ის ინფორმაცია მივაწოდეთ ნდობის ჯგუფს, რომელიც არის დახურული და წარმოადგენს საიდუმლო ინფორმაციას, რომელიც არ არის საჯარო, და ჩვენ კიდევ ერთხელ შევაჯამეთ ჩვენი სამეზოს მიერ გაწეული ნაყოფიერი საქმიანობა და ვიმსჯელეთ როგორც უწყების შიგნით მიმდინარე რეფორმებზე, ასე ვთქვათ მოდერნიზაციის პროცესზე, რომელიც მიმდინარეობს ჯარში, ასევე ვიმსჯელეთ რა თქმა უნდა იმ საფრთხეებზე და გამოწვევებზე, რომელიც წინაშეც დგას ჩვენი ქვეყანა. Da sabolo jamshi me minda tkva rom chven zalyan naqopiera tanamshomot parlamenttan da ndobis jgupis tsarmadgenebta romnebits dainteresebulebi arian chven utsqebis sakmianobit.